სამომ შვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. მოკლედ დიდი ხნით არ წაგართმევთ ახლა დროს, იმიტომ რომ ბევრი სალაპარაკო არც არაფერი არა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი, ეს ცვლილებები და ეს სამთავრობო ცვლილებები, რაც ესენი ეძახიან, ეს კოსმეტიკური ცვლილებები არაფერს არ ცვლის ჩვენ ქვეყანაში რეალურად, რა არაფერი არ იცვლება. განსაკუთრებით სასიკეთოს. ჩვენთან ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ცუდი შეიცვალოს უარეს. თუ არა. კარგით რამე შეცვლილი იყო ჩვენ ქვეყანაში, მე არ მახსოვს ახლა 40 წლის ვდები მალე და ასეთი მახსოვრობა, რა ვიცი. ჯერ არაა ჩემ თავში, თუ მეტეს ეს პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით და არაფერი ბევრი არაა სალაპარაკო ნამდვილად. ახლა ქვეყანაში სადაც ბიძინა ივანიშვილი იქნება პირველი კაცი და სადაც ასეთი ყანდურები იქნება ეკლესიაში და სადაც ჩილაკა უნდა გახდე ეკურთხოს პრემიერად და ეს რა კარგს უნდა ელოდე, ხო? კარგს უნდა ელოდე კარგი ხალხიდან. ცუდი ხალხიდან კარგს ვერ დაელოდები, ეს აქსიომა. სამწუხარო. ამ ჩვენ პოლიტიკურ ნაგავში ხელისუფლება თუ ოპოზიცია კარგი ხალხი არა, ცუდი ხალხია. მარტივი ფორმულა ამ ყველაფრის რა, და ეს განათლებულია ის ჭკვი, არა ვიცი, არც ერთი არა მაგენი განათლებული. განათლებული ადამიანი არ შეიძლება იყოს ბოროტი. და განათლებულ ადამიანს არ შეიძლება გეზიზღებოდეს შენი ქვეყანა ისე როგორც ამათ ეზიზღებათ მისი ქვეყანა და ამას ადამიანი ამბობდეს ბუნებრივად როგორც თქვა კობახიძემ თავის დროზე, რომ მე არ ვიციო ეროვნული ცნობიერებაო რა არისო და საშიშად მიმაჩნიაო საერთოდ ეროვნული ცნობიერებაო და ახლა ეს მოღალატე მამის მოღალატე შვილი დღეს უკვე არის პრემიერი. გაიარა ის დიდი გზა. ასაც ბრძოლით და გამოცდილებით და ერთგულება დაადასტურა, რომ ბოლომდე ნაბოზარია და გახდა პრემიერი, ხო? და ეხა კარგის მოლოდინი რატო უნდა ქონდეს ადამიანს? არანაირი სიკეთის მოლოდინი არა, უბრალოდ მე ერთ რაღაცას თქვა მინდა, იცი, აი ესეთი კლოუნადა არის, რომ მინდა ერთ რაღაცაზე უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა თქვა. ბიჭო, არსებობს მორჩილება და გასაგებია, რომ მორჩილებით ხდება, პირადი მორჩილებით და პირადი ლოიალურობით ხდება საქართველოში დანიშნვა კადრების, პირადი მორჩილების შედეგად ხდება თანამდებობების ჩაბარება და არანაირი პროფესიონალიზმიდან არ ხდება ეგ ყველაფერი სინამდვილეში, როგორც უნდა ხდებოდეს ქვეყანაში, რა. ადამიანს აქვს გამოცდილება, პროფესიონალური გამოცდილება და ჩაიბარებს ამ სფეროს და მიხედავს ამ სფეროს, მაგრამ საქართველოში ასე არ ხდება, ხო? იმიტომ ფეხბურთელი არის მერი, სააქვია ოფიციანტი იყო პრემიერ-მინისტრი, ის ხიხო საერთოდ ვინა ღმერთმა იცის, ადამიანებით მოვაჭრე და ასე შემდეგ რა, ასე ხდება ეგ ყველაფერი, მაგრამ ბიჭო, ხაცა აი მონური მორჩილებასაც ხო რაღაცა თავისებური ინდექსი გააჩნია. შეიძლება კაცი ყოველ მეორე სიტყვაზე მადლობას უხდიდე ივანიშვილს? შეიძლება ასეთი რამე შეიძლება? ანუ ეს თუ მონების ქვეყანა არაა და ეს თუ ხანდახან სიმართლე გითხრა, თავი იმაში მე-18 საუკუნის სტამბულის ბაზარზე მგონი. მართლა იმათ რა ქვია, აი რო გადახედო აზრობრივად მონების ბაზარში მგონია თავი. გამევიდა ერთი სირი, მადლობა ბატონო ბიძინა. გამევიდა მეორე სირი, მადლობა ბატონო ბიძინა. გამევიდა მესამე სირი, მადლობა ბატონო ბიძინა. მადლობა ბატონო ბიძინა. ავშენებულ ვარ თურმე. შუჯერო გეიზარდაო ეკონომიკაო. ახლა იძახიან სამჯერ გეიზარდა 2012-დან. ვის ატყულებ ქვეშო ბელძაღლები? ვის ატყულებ? 2012 წელს არ ცხოვრობდით მაგ ქვეყანაში, არ ვიცით რა შემოსავლები ქონდა ხალხს, არ ვიცით როგორ არსებობდა. კი? გაიზარდა საქართველოში მასის ბრუნვა. ფულის მასის ბრუნვა გაიზარდა, რა თქმა უნდა. გამომდინარე იქედან, რომ 2012 წელს რაც ხალხი იყო ქვეყანაში, ხო? გაიქცა აი ენერგიიდან დაიცალა საქართველო. მასა შემცირდა ადამიანების და უცხოეთიდან ნაწვალები, კაპიკები გამოაგზავნეს. ზოგმა მუშაობით, ზოგმა მოპარვით, ზოგმა რითი, ზოგმა რითი, ზოგმა რითი და აგზავნიან საქართველოში და კი ბატონო, იზრდება ფულის მასა, მაგრამ თქვენ რა შვაში ხართ?
თქვენ რა შვაში ხართ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ემიგრაცია ერთი თვე რო არ გამოაგზავნოს საქართველოში ფული როგორი არსებებს ხალხი მე არ ვიცი წარმოდგენა არ მაქვს მონები მონები რა უბედურება ბიჭო ეს და ეხლა ხო ერთი ნოუ-ჰაუ გაჟღერდა ნოუ-ჰაუ მინდა ეს აუ სადა არ ვიცი მოკლედ ირაკლი ჩიქოვანი თურმე ირაკლი ჩიქოვანი უნდა გახდეს თავდაცვის მინისტრი ამას ვერაულიდი გვერდს იმიტომ რომ თავდაცვა მინისტრო ჩემთვის მშობლიური სამინისტროა რომელშიც წლების მანძილზე რომლის დაქვემდებარებაშიც ვიყავ და ძალიან კარგად ვიცი რა ხდება ხახო მე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ რა აი ელემენტარული რაღაცა არის, იცი? ხიდაშელი როჯობია. ხიდაშელი როჯობია ისეთი კაცია იქ. ჩიქოვანი. ჯერ ტრადიცია არ ირღვევა. კაცია მამრობითი სქესისა და ჯარში არ აქვს სამსახურები. და თავდაცვის მინისტრი ხდება. მერე მეორე. თვითონ ჯერ იყო ქოცებთან მერე აირიათ პურისჭამა ლანძღა აფურთხა აგინა ქოცები თქვენამნაირებო თქვენამნაირებო ასეთი სიყალბე ამნაირი გამყალბებლები ამნაირი პრორუსული ძალა ეს და მერე ჩასვეს ისევე სიმაში რა ქვია სიაში და შეათხიეს ისევე პარლამენტში და ასე იძახო ზუგდიდიდანაა და მეტი ევროპაო სამეგრელოშიო და მეტი სამეგრელოა ევროპაშიო ეგი არისო ჩემიო მისიაო და ალბათ აგუშინ წინეებზე მოდიოდი ეგ თალაკი არის აჩერებაზე ვიდექი და ქართველი ხარ ქართველი ვარ მან გამოვილაპარაკე და ეგრელი ბიჭი იყო ზუგდიდიდან და ესა მოყევით იქეთ აქეთ და ჯერ წამოვედიო მე თვითონო და მერე ოცოლი წამოიყვანე შვილებიც წამოიყვანე დედაც წამოიყვანეო და აღარც მინდაო უკან გახედვაო სიმართლე გითხრა უკანო რო გავიხედო აჭირვების და უბედურების მეტი არაფერი არ მელოდებაო და მიაღწია ამ ხალხმა მეტი მეგრელები ევროპაში და არა მარტო მეგრელები. ეი აახტინეს ეგ ყველაფერი და მეტი ქართველი შემოვიდა ევროპაში. ეი ამას მიაღწიეს და. ხლა აი ესე თავდაცვის მინისტრს რო დანიშნავ ოკუპირებული ქვეყნის თავდაცვის მინისტრთან, მინისტრად, რომელსაც არც თვითონ უმსახურებია ჯარში, არც არანაირი სამხედრო გამოცდილება არ გააჩნია, არც არანაირი განათლება გააჩნია. ელემენტარული პირადი ავტორიტეტი 0. 0 მინუსებში. ახლა ამას უნდა ვიჯდეთ ახლა ჩვენ და უნდა უყუროთ ამ ყველაფერს. სიმართლე გითხრათ, ერთ რაღაცას გადავხედე და ისეთ რაღაცა მინდა ვთქვა, ალბათ აი ზოგიერთს გაეცინება რა. ისახ ჩემი დამოკიდებულება ღარიბაშვილის მიმართ. აი ხო ნახდათიც ჩემი დამოკიდებულება მთელი ამ ხნის მანძილზე რაც მე მილანძღია და მიგინებია ერთი არასდროს შეარგოს ყველაფერი შაქრად. არა. ბიჭო. აი მოცნების გამправებლებზე მაქვს რა ლაპარაკი რა. მონები, მონები. ბიჭო. ღარიბაშვილი შემეცოდა. აი მართლა გეტყვით. აი ალალად გეტყვით, რომ აი ღარიბაშვილი შემეცოდა. რო გადავხედე ამათ ჯერ ბიჭო რა ისა გაქვთ, რა ქვია, მიზიდულობა ამ უკანალში ძრომიალის რა მიზიდულობა გაქვთ ესეთი, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს თანამდებობაზე, ეგრევე რო შეგიძლიათ შეძრეთ. ეგრევე რო შეგიძლიათ შეუძრეთ და გუშინ რო ღარიბა ჯიგარია და ღარიბა ვაშკაცია სიძახოთ დღეს უკვე როცა აღარა პრემიერ-მინისტრი, აი რაშია საქმე იცით? აი კორუფციაში იყო გარეული ღარიბაშვილი და აი რაშია საქმე იცით? შვილი პენსილვანიაში სწავლობს და ცოლის ნათესავები და ისინი და გაიგო ეს ბიზინამ და და კორუფციის ამბებში იყო და გუშინ რო ლოცულობდნენ ღარიბაშვილზე დღეს უკვე ტექნიკურად ლამაზად თუ ღარიბაშვილისო გოუმარჯოს ჩვენ ახალ ლიდერს და ახალ ბელადს. ეხლა
ესეთი მონების საზოგადოება ხვალ მიშა რო გამევიდეს და მიშამ რო შეპირდეს რაღაცა მაგათ ჩვეულებრივად მიშას დაიძახები და აი ესეთი მონური მორჩილებით და მონური მართველობით თქვენ გინდათ ქვეყანას უშველოთ და თქვენ გინდათ ქვეყანა გადაარჩინოთ ხო ჯერ არანაირ ლოგიკაში არ ჯდებოდა არანაირად თქვენივე სიტყვიდან გამომდინარე კაცი ირაკლი ბრწყინვალე იყო ომი აცილა ქვეყანას ნაცებს დედაუტირა შვიდჯერ ეკონომიკა გაზარდა აი ჰუი ბრწყინვალე წარმატებული კანდიდატის სტატუსი მიგვაღებია იმას მოაწერა ხელი ამას მოაწერა ჩინეთთან დაალაგა სიტუაცია და უცებ აღმოჩნდა რომ თურმე წარმატებში როდის მერე იყო მეწვლ ძროხას ვინმე სახლიდან აგდებდა მეწვლ ძროხას როდის მერე იყო წარმატებული და კარგ მინისტრს ასე ექცეოდნენ ну гаяхал имас там мოყარეობა რა აქ და გაძრვა და პარტიასო უნდა ჩაუდგეო და პარტია გადასარჩენი ხო აი იმას არა აქ მოყარეობა მაგრამ თქვენი ლოგიკა და ახლა გამოხდა ბიზინა და გამოაცხადა რომ აჰო გასორას ვერჩიო ღარიბაშვილსო თვითონ მეინდომაო წასვლა ის აბოლებთ ბიჭო აი ვის აბოლებთ და აი ეს კოცური სხოტკა ახლა რო ჩაატარეთ ეს აი თომ და ტაშის ყრა და მობრუნებული ბიზინა და ასე დაიწყო წელი აი წლის ბოლოს ნახავ ერთ წლის ბოლოს ნახავ რა შედეგი გექნება 2024 წლის ბოლოს სამწუხაროა, იცი? მე გული სხვა რამეზე მწყდება, რომ საქართველოსი აი ხშირად იციან თქმა, რომ არ გენატრება საქართველო და რაღაცა და რაღაცა და როგორ არ მენატრება, ხო ახლა როგორ არ შეიძლება მოგენატრო შენი ახლობელი ხალხი და ეს და ეს. აი რასაც ქვეყნის ქვეყანაში ცხოვრება ქვია, ხო? აი ადამიანი მარტო ნათესავებთან, მაგაცებთან, მეგობრებთან ხო არ ურთიერთობთ, მარტო წინაპართა საფლავებზე ხო არ მიდი? აი ქვეყანაში ცხოვრება რასაც ხვი. არ მენატრე. ნახდათ არ მენატრება ერთი წამი. რა უნდა მენატრებოდეს? ქუჩაში გამოხვალ და საზოგადოებრივ სისტემებთან მოგიწევს შეხვედრა ეს დამონებული, დაჩმორიკებული ხალხი. აი 17 ჯერო ბიზნა ახსენეს დღეს. ებიო წადი ნუმისვენ თუ კაცი ხარ ერთ წად ნუმისვენ მე წად გაძალებს ვინ მე მოსვენა შედალოცვილო არას არევი ამ ხალხის ამბავი გამოხვალ ქუჩაში და შეხვდება ეს კოციკალები და ნაციკალები და ეგენი და ეგენი და საშინელება ტელევიზორს შართავ საშინელება ეკლესიაში შეხვალ ჯაღმაიზე დაგხვდება ეკლესიიდან გამოხვალ რაღაცა ღონისძიებაზე იქნები წასასვლელი იქაც მადლობა ბიძინა და ანაირი ბოდვა და როგორ უნდა გენატრებოდეს ესეთი არანორმალური სოციუმი და როგორ უნდა გენატრებოდეს ეგეთი საზოგადოებრივი ცხოვრების წესი და რიტმი და საქმეს დააპირებ გაკეთებას სულ სამოხდია ვინმეს თუ ბიზნესი მოუვიდა თავში გადანაწილებული აქვს შეჭმული აქვს ქვეყანა სადაც არ უნდა მიეკარო ვინამოგასუნთქებს უს რა მიმართულებაზე არ გინდა წახვიდე ყველა მიმართულებაზე ეგეთი ნაგავიყრია ღმერთმა ხელი მოუმართოს იმას ვისაც ამ სოციუმში ბედნიერად მიაჩნია ცხოვრება ეხლა ბოლოსკენ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რა გუშინდელი ამბები ვიდეო ლაივი ვისაც აინტერესებდა ნახა და აი ვარდო საინძის დაკითხვის ამბავს ვეხები რა ბიჭო ზოგმა მადლობა მხარი რო დაუჭირეო ეგე ბიჭო ზოგმა ვარესი ეკუთნისო ის ბექა ვარდო საინძე ვინცაა და რაცაა და რა ფენომენიცაა ბექა ვარდოსანიძე ჩემზე უკეთესად არავინ არის
კაცის ჭირია ჩვეულებრივი კაცის ჭირი მაგრამ იო ვარდოსანიძე კი არა ვინც არ უნდა ყოფილიყო ხო აი ვინც არ უნდა ყოფილიყო როდესაც ადამიანი საქართველოს მოქალაქის მიმართ სახელმწიფო სისტემა იქცევა აი ესე გულის ამრევლად აი პანტონიმის თეატრში რო გეგონება თავი დაწყებული ჩხრეკავებით გამომძიებლებით უშიშროებით ამით იმით მიდიან აწიოკებენ მოხუცი მშობლები ყავს ბიჭო ახავი გინდა ასე თქვი გინდა ისე თქვი ბიჭო ადამიანია ხო ოჯახური ცხოვრება ხმას არავინ არ იღებს პანტონიმის თეატრი იყავთ მერე მოწმის სახით მიყვავს და ხელბორკილებს ადებენ მერე შეიყვანენ შიგნით და ხმას განცხადებას არავინ არ ანკეთებს და მერე აღმოჩნდება რომ თურმე რაღაცა ბოდვა ვიღაცა თურმე დაუწერია ანონიმური წერილი დაუწერია და დავაფექტო თქო და დავაქციო ქვეყანაო და მიუთითებია მის სახელი და გვარი და ბიჭო და ამას რო და ამას იძიებს ანტიტერორისტული ცენტრი და ამას უყურებს შენ ადამიანი ვარდოსანიძე იქნება ღობეგლეჯიაშვილი იქნება ნემსაძე იქნება თუ ვინ იქნება როგორ უნდა მოგეწონოს ეს აი როგორ უნდა მოგეწონოს ბიჭო ყვალზე ის ქვენთანაც დაიჭ ყველასთან დაიჭოქებს ის ყუზიანი აკლემი იმიტომ რომ ეგეთი მახინჯი სისტემა და გამოხდა ხალხი და ზოგიერთები ისა გამправებლები და ამ მომენტს რო ელოდებიან რომ ქოცობას რამენაირად შეუძრენ და კი ასია და ვარესის ღირსია და იმის ღირსია და ამის ღირსია და იქ ნინოია ჯღარკავები და ეგენი გამოხდნენ რომ აა მაგი დასაჭერია ამას ხდელია იმასა არც სამართლის ლოგიკაში ჯდებოდეს ადამიანის დაკავება მერე ვარდოსანიძის ნატერორისტალი არ გაიშვა ბიჭო სადმე კაცის ზაგეს არ გაცილებია განათლების დონე 0 7 კლასის განათლება გინდა ადამიანს რომ ვარდოსანიძის ინტელექტი განსაზღვრა ვარდოსანიძის რო შეგეშინდება და ვარდოსანიძის მიმართ რო აი სახელმწიფო სისტემა ესეთ ფორმას დაიწყებ მუშაობას თან პოლიცია და შსსე და ეგენი არ ყოფნის უშიშროების დონეზე უნდა მოხდეს დაგეთ მაგრამ ჩემთვის გაზაგები არის ახლა ყველაფერი რატო გააკეთა უშიშროებმა მაგი და მაგ საწოდავს ახლა ეგ რო დაიჯენდნენ და დაუწყედნენ ლაპარაკს და ეტყოდნენ ე ბაბუ შენ ვალდებულებები რო გაკისრია სუსი ნადირობს და სუსი თხოვს პასუხს იმას ვისთანაც თავის დროზე ვალდებულებები ქონდა ვისგანაც დაკისრებული იმას თხოვს თუ არა ვის მიმართებაშიც არანაირი ვალდებულება არ გააჩნია სუს იმას არავინ არ დაუწყებს და იმას რა ქვია ვალდებულებების წაღენებას და უთხრენ ახლა ვიძია მიაყენებ ახლა შენ მაგ ერთ ადგილს მაგ ბიძინას ლანძღვის გამო მაგ სტუდიას ჩამოგერთმა ყველაფერი ჩამოგერთმა და ამოგარყავენ პანკურთა გააგდებენ და გიტირებენ ყოფის ღმერთ თქვენ გინდათ ასეთ ქვეყანაში რო ცხოვრობდეთ მე არ მინდა მე არ მინდა ვარდოსანიძის მიმართ იქნება ეგ კანონი გატარებული ნემსაძის მიმართ იქნება თუ ვის მიმართ იქნება არ მინდა ეგეთი ქვეყანა რა ნორმალურად ელაპარაკები ადამიანებს მიუხედავად იმისა რომ ლანძღვაგინების მეტი და ჭორაობის და არაკაცობის მეტი ჩემი მართებაში მაგაც არ გაუკეთები არაფერი და უამრავჯერ მყავს სხვათა შორის ამ მოთხრეული წუმპიდან ერთხელ კლავდნენ ასაცოდავს ფაშისტები ერთხელ მაშინ მეორე სახელმწიფო სისტემა იჭერდა მაგას და სხვა იმის მის ლიდერს და იმას თათია დოლიძეზე რო ატეხენ ერთი ამბავი და ასე და ისე ჰაიდა ჰუი და მაშინ მე მოვნახე ის ჩემი არხებით ის ფოტოები რომელი ფოტოები და თათია დოლიძე ჩახუტებული იყო სეპარატისტებთან მოსკოვში და აქეთ იძახო და რუსეთის აგენტებს და დაურიგე გავავრცელე და ამოვათრია წუმბედან ერთიც და მეორე თუცა საზოგადოებამ ნახა ეგ ყველაფერი მიუხედავად ამისა ხო რამდენი სიკეთეც არ უნდა გაუკეთო მაგ ადამიანს მაინც არაკაცურად იქცეოდა და მაინც არაკაცურად აგზელებდა ჩემი მართებაში ცხოვრებას მაგრამ ამაზე არაა საქმე სახელმწიფო რომელიც პასუხისმგებელია საზოგადოების მიმართ თქვენს მიმართ ჩემს მიმართ და სხვების მიმართ ხო ასე იქცევა მე რა რისი იმედი უნდა მქონდეს რომ მე ჩემ ქვეყანაში ოდესმე სამართალს ვიპოვი მე ოდესმე ვიპოვი ჩემ ქვეყანაში სამართალს რომელიც ვარდოსანიძეს ასე ექცევა სიტყვაზე ვამბო და მე ოდესმე ჩემ ქვეყანაში დავამტკიცებ იმას რომ ესა რა ქვია
რომ მე დავით გარეც რო ვიცავდი, ამ დროს ეთნიკურ შუღლს არ ვაღვივებდი. და სხვა გინდა სხვა რამეები აი. არ მინდა ძმაო ამდაერ ქვეყანაში ცხოვრება. არც საშველი არ ჩანს უკან დაბრუნების რა. და ხო ისე კაი გაკვეთილს კი მიიღებდი შეგაჭირებულო მაგანე და ენა რო ქონდათ გადმოგდებული და ზურგს რო იფხანდით ენით რატოა წასულიო და რა ის პოლიტიკური დევნაა ხო და რა ის უშიშროება დევნისო და რა ის ეგი და იგი ხო იგრძენით თქვენ ტყავზე ხო იგრძენით თქვენ ტყავზე სისტემას რა შეუძლია გაგიკეთეთ ახლა მაინც გაახელთ თვალებს და თქვენგან განსხვავებით ჩემთან ცოტა მეტი მძიმე დამოკიდებულება აქვს სისტემას. თქვენ ნახევარჯერ მაგ სისტემის თანამშრომლები იყავით. და რასაც დაგიკვეთავდნენ იმას ასრულებდით. არა უშავს. ხო განახავთ ყველაფერი. ადრე თუ გვიან ყველა ნახავს ყველაფერს. და ადრე თუ გვიან ყველა გამოცდის მის თავზე რასაც სხვას მიუთითებს. და სხვას დაუწყებს დაცინვას. არა ბიჭო ახლა გეგენა იჯდებოდი ახლა მაგ ზაგეში და გაბლატავებდნენ შენ და ამის გინების საშუალებას მოგცემდნენ და იმის გინების საშუალებას მოგცემდნენ. წამოარტყამდნენ რა თავში ხელსანამ ადვოკატი მინდა შენ ბიბედა შტერი ხო არა ხა. ეგდები ზია და იბლოგერე თუ ბლოგერო შენ ვინ მოგცა ეს ლანძღვა გინება და ხალხის ტვინის არევის უფლება ბიძინა ჩვენი ესა ამის ესა იმის ესა და გახვალ გარეთ და ვარის დეგე მარტება ხვალზე. აი თქვენ გონია რამე სიტყვის იქიდან? საიდუმლო დაკითხვაზე მოაწერიებდნენ ხეს რამე სიტყვის და შეაყუდებდნენ ერთ ციხეში. ასია უშროების სპეციფიკა ასე მუშაობს. ო ასია თეა ბოზები არიან, აბა ვინ არიან? ბოზებიც არიან და მონებიც არიან, აი ერთ მეორის მოგელი. სამწუხაროდ. კარგი შემოკარგებო, დაგემშვიდობებით. შემოგეხმიანებით დანარჩენ სხვა საკითხებთან დაკავშირებით. არავის არ უნდა კონდეს უკეთესის მოლოდინი საქართველოსში რა. იმიტომ ეს არის ერთი დიდი ჭაობი, რომელ ჭაობშიც ბაყაყები არის ჩაყრილი და ყიყინებენ და ამ წყალს ამოიღებენ ვედრით და იქეთ გადაასხავენ და იმ წყალს გადაიღებენ და მეორე მხარეს გადაასხავენ. კარგად.